იაპონური კინოფესტივალის ფარგლებში 24 და 25-მაც იაპონური ფილმების ჩვენება გამართა, რომელიც მიზნად ისახავს იაპონური კულტურის ინფორმირებულობას ქართულ საზოგადოებაში. ფესტივალის ფარგლებში წარმოდგენილი იყო ორი ფილმი: რომაული აბანოები და მზარეული სამურაის საგა ნამდვილი სიყვარულის ამბავი. ფესტივალი იაპონიის საელჩოს ორგანიზებითა და საქართველოს კინოაკადემიის მხარდაჭერით გახორციელდა. ფესტივალის ფარგლებში ნაჩვენები იქნება ორი ფილმი. იაპონიაში ხშირად აჩვენებენ ქართულ ფილმებს და ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესოა. იმედი გვაქვს, რომ ქართული საზოგადოება უფრო მეტად დაინტერესდება ჩვენი კულტურით. მომავალშიც გვეგმართ მსგავსი ღონისძიებების გაგეგმას, რომელიც არა მხოლოდ თბილისში, არამედ დედაქალაქის ფარგლებს გარეთაც გამართება.